ბათუმის დრამატულ თეატრში სარეაბილიტაციო სამუშაოები იწყება, როგორც ჩვენთვის გახდა ცნობილი, რემონტისთვის საჭირო ხარჯებს ფონდი ქართულგა იღებს. სრულ რეაბილიტაციას წელიწად ნახევარი დასჭირდება, მანამ კი დრამატული თეატრის დასიდროებით ახალაშენებულ საზაფხულო თეატრში გადაინაცვლეს. რა სიახლეები ელოდებათ ბათუმელ თეატრის მოყვარულებს, როგორი იქნება რეაბილიტაციის დასრულების შემდეგ ბათუმის დრამატული თეატრი? თინა თინჭკულასელი გიაბობთ. ბათუმის დრამატული თეატრის დასი თეატრში დაგეგმილი სარემონტო სამუშაოების გამო ბულვარში მდებარე საზაფხულო თეატრის შენობაში გადასვლა სექტემბრიდან გეგმავს. მანამდე ძველ შენობაში 15 ივლისს პრემიერა იგეგმება, თვის ბოლოს კი თეატრალური სეზონი იხურება. თეატრის მმართველი მიიჩნევს, რომ ადგილმონაცვლეობა სექტემბერში ახალი სეზონის გახსნას ხელს არ შეუშლის. მსახიობები კი აცხადებენ, რომ საჭიროა რეპეტიციებისთვის ალტერნატიული ფართის გამოყოფა, რადგან საზაფხულო თეატრში სარეპეტიციო პირობები არ არის. დავდივართ ინტენსიურად სამხატვრო ხელმძღვანელი, მსახიობები, ალბათ დირექციაც ეძებს სივრცეს სარეპეტიციო და რაღაც მინიშნებები გვაქვს, რაღაცები ნახეთ და ეხა თავრობა უნდა დაგვეხმაროს, რომ ეს სივრცე ამ დროებით სარგებლობაში გადმოგვცემ. საზაფხულო თეატრის სცენა თვითონ შეიძლება წარმოგიდგენთ გასამართად გამოვიყენოთ, მაგრამ სარეპეტიციო ფართი იქ პრინციპში არ არის. და თან ახლა კიდე ყოველს მოგესმა საზაფხულო თეატრი ჯერ დაუსრულებელია, ქარაჩოებია და კიდე არც არავინ იცის როდის დასრულდება და შევძლებთ თუ არა ის საერთოდ გადასვლა. ბუღაძის ნავიგატორი და მატეი ვიშნეკის საინტერესო პიესა არის. ჭირდება კი ახლა ჩვენ ვიოლენჩელო, ესე ქვია პიესას. ეს ორი პიესა, ამ ორი პიესა ჩვენ ამზადებთ თბილისის საერთაშორისო ფესტივალისათვის, რომელიც ოქტომბერში ტარდება, ოქტომბრის ბოლოს ნოემბრის დასაწყისში. და ვფიქრობ, რომ აი ამ პერიოდისათვის, ჩვენ ფესტივალისათვის უკვე ეს ორი პიესა გვექნება მზად. ბათუმის დრამატული თეატრის სარეაბილიტაციო სამუშაობისათვის საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდ ქართუმ 6 მილიონ ლარამდე თანხა გამოყო. პროექტის ფარგლებში თეატრის პირველ სართულზე განთავსდება მუზეუმი, მოეწყობა თეატრალური კლუბი, სპორტული დარბაზი, ფოიე მწერლებისათვის და არამწერლებისათვის, განახლდება სარეპეტიციო დარბაზი, დამწყები მსახიობებისთვის განთავსდება 80 მაყურებელზე გათვლილი ექსპერიმენტული სცენა. კაპიტელები არის მოოქროვილი. წინა ფასადის ფრონტონზე ბარელიეფი არის, ისიც მოიხსნება. აი ეს პირველი სართულის შემოსასვლელი რო არის, გარდერობი გაუქმდება, აქ გარდერობის ადგილზე კეთდება თეატრალური კლუბი, სადაც შეხვედრები მოეწყობა, გამოფენები მოეწყობა. როგორც მერის კეთილმოწყობის სამსახურში აცხადებენ საზაფხულო თეატრში სარემონტო სამუშაოები, რისთვისაც 17000 ლარია გათვალისწინებული 20 ივლისს უნდა დასრულდეს. მიმდინარეობს შეკიდული ჭერის შეფუთვა, დაბაშირი მოყავოს აკუსტიკური ფილებით. სამუშაოები ითვალისწინებს, სამუშაოების ვადა წარმოადგენს 20 ივლისს, რაც თავის დროზე განხორციელდება. სამუშაოებს აწარმოებს კომპანია Creative Impressions Kavkasusi. ხოლო რაც შეეხება მეორე ეტაპის სამუშაოებს, ის პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს, ეს მოიცავს ჭერების შეკიდვას. დრამატული თეატრი საზაფხულო თეატრის შენობაში წელიწად ნახევრის განმავლობაში დარჩება. მერია კი უახლოეს პერიოდში თეატრის სეზონში კეთილმოწყობასთან დაკავშირებით ტენდერს გამოაცხადებს.